რუსეთი თურქეთს ეს ოთხასებს გადასცემს. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ანკარის ეს ნაბიჯი? ნიშნავს ეს, რომ ერდოღანი რუსეთისკენ შებრუნდა? ფიქრობ, რომ ასეა. მე ამას კრიტიკულად უდგები, რადგან მჯერა თურქეთი უნდა იყოს დასავლურ სამყაროში, დასავლურ ინსტიტუტებში, ნატოში და ევროკავშირში. რადგან მინდა თურქეთი ვიხილო როგორც ლიბერალური დემოკრატია. ზოგჯერ ავტორიტარული რეჟიმები დასავლეთშიც აღმოცენდება. დღეს მაგალითად უნგრეთი არც თუ ისე კარგად გამოიყურება, თუმცა ზოგადად გარემო, რომელსაც ირჩევ, გავლენას ახდენს შენი მმართველობის ფორმაზე. მე მაღელვებს, რომ თუ თურქეთი დაუახლოვდება ისეთ ქვეყნებს, როგორიცაა რუსეთი ან ჩინეთი, ეს თავად თურქეთისთვის იქნება ცუდი. ეს კრიზისი რამე მართულებითაც არ უნდა წავიდეს. შეიძლება თურქეთმა განათავსოს ეს ოთხასები და ამერიკამ თურქეთს F-35-ები არ მიაწოდოს. ეს გასაგები ნაბიჯია, თუმცა მე არ ვეთანხმები ადამიანებს ვაშინგტონში თუ დასავლეთ სხვა დედაქალაქებში, რომლებიც ამბობენ, რომ აი ამიტომ თურქეთი დასავლეთიდან უნდა გავაგდოთ, ნატოდან უნდა გავრიცხოთ და რომ თურქეთი ახლა რუსეთის მოკავშირეა. მე ვიტყოდი, რომ ეს საფუძველს ჩაუყრის ცუდ პროცესს, რაც უნდა შევაჩეროთ. თურქეთი მხოლოდ პრეზიდენტი ერდოღანი არაა. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ერდოღანი თურქეთს განსაზღვრავს და ამიტომ თურქეთის მომავალი უნდა განისაზღვროს მისი პოლიტიკითან ნარატივით. მან შეიძლება დაკარგოს ხელისუფლება 2023 წლისთვის და შეიძლება სხვა მოვიდეს ხელისუფლებაში. და არ მინდა, რომ თურქეთმა დაიწყოს ცხოვრება როგორც რუსეთის მოკავშირე. მინდა, რომ როგორც ნატოს წევრმა ისე გააგრძელოს ცხოვრება, როგორც ევროსაბჭოს წევრმა, ევროკავშირთან გარკვეული კავშირებით. თურქეთისთვის არა თავისუფალი სამყაროსკენ დამატებით ბიძგებას, არანაირი სარგებელი არ მოაქვს. როგორ ფიქრობთ, მოხვება ამ გადაწყვეტილებას შეერთებული შტატების მხრიდან სანქციები? მე ზოგადად ვფიქრობ, რომ სანქციები არაეფექტურია, რადგან როცა სანქციებს უწესებ ქვეყანას, იქნება ის თურქეთი, ირანი თუ ერაყი, შენ ამით ქვეყნის ეკონომიკას ვნებ და მისი მოსახლეობის უმეტესობას არ მოწონხარ. ამით ნაციონალისტურ სენტიმენტებს უწყობ ხელს, რომ ქვეყანას თავს ესხმიან. თუ ამერიკა მიიღებს სანქციებს, ეს თურქეთში ანტიამერიკულ ნარატივს გააღვივებს და პრეზიდენტ ერდოღანს დაეხმარება ძალაუფლების გამტკიცებაში, რადგან ის იტყვის, რომ ეს ეროვნული სოლიდარობის მომენტია, რომ ჩვენ თავს გვესხმიან. რადგან სულ მცირე უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში პრეზიდენტ ერდოღანის ნარატივის მთავარი პოლიტიკური ელემენტი ის არის, რომ თურქეთს თავს ესხმიან, ჩვენ გვჭირდება ძლიერი ლიდერი, რომელიც წინ აღუდგება ამ შეთქმულებებს. და რას უფრო მეტად იზოლირებული იქნება თურქეთი, ეს ნარატივი უფრო დამაჯერებელი გახდება. ეს ცუდია თურქეთისთვის და ცუდია ყველასთვის. ეს ოთხასების შესყიდვის გადაწყვეტილებამ ნატოს და შეერთებულ შტატებს თავსატეხი გაუჩინა. როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ალიანსმა? ნატო ისტორიულად ბევრჯერ იდგა მსგავსი პრობლემების წინაშე, გავიხსენოთ საფრანგეთის შარლ დე გოლის მართველობისას. რასაც არ უნდა აკეთებდეს თურქეთი მისი ნაბიჯების უკან დაუცველობის, უნდობლობის განცდა, განცდა, რომ მას დასავლეთში ვერ უგებენ და აკრიტიკებენ. ამ კრიტიკის ნაწილი სამართლიანია, თუმცა მაგალითად, როცა საქმე ქურთისტანის მუშათა პარტიას ეხება, თურქეთი თვლის, რომ მისი უსაფრთხოების პრობლემებს დასავლეთში უგულებელ ყოფენ. მე არ მომწონს რუსეთის ქმედებების საერთაშორისო არენაზე, თუმცა თურქეთ შეუძლია სირიაში იმოქმედოს რუსეთთან დიალოგის მეშვეობით. თუმცა, როცა დასავლელი პოლიტიკოსები ამას უყურებენ, ის კი არ უნდა თქვან, რომ შესანიშნავია იყოს თურქეთი რუსეთის მოკავშირე და დავემშვიდობოთ მას. არამედ პირიქით, ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. რას ნიშნავს ერდოღანის დაახლოება პუტინთან ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიც საქართველოა, რომლებიც თურქეთის პარტნიორები არიან და ამასთან დასავლური ინტეგრაციისკენ ისწრაფვიან? თუ თურქეთი დასავლეთთან ფუნდამენტურად გაწყვეტს კავშირს, ამას ალბათ ნატოსგან გარიცხვაც მოჰყვება. ნატოს ქვეყნების ალიანსიდან გარიცხვის მექანიზმი არ აქვს, თუმცა თუ ანკარას ამოიღებენ ნატოს ოპერაციებიდან, ეს გარიცხვას უდრის. თუ თურქეთი დაიწყებს რუსი სამხედროების, რუსი მრჩევლების მიღებას, ეს ამის მაჩვენებელი იქნება. თუ თურქეთი ამ მიმართულებით წავა, ეს რეგიონის ქვეყნებზე გავლენას იქონიებს. გავლენას იქონიებს საქართველოზე, აზერბაიჯანზე, უკრაინაზეც კი. ჩვენ ცივი ომის ტერმინებით არ უნდა ვიფიქროთ, რადგან ცივ ომში არ ვცხოვრობთ. თუმცა ჩვენ გვაქვს ორი მხარე, თავისუფალი სამყარო, ქვეყნები, რომლებიც ლიბერალური დემოკრატიები არიან და ავტორიტარული რეჟიმები. ამიტომ მე ვფიქრობ, იმისთვის, რომ თავისუფლება გადავარჩინოთ, მნიშვნელოვანია ნახევრად თავისუფალი ქვეყნების, თავისუფალი სამყაროს ორბიტაზე შენარჩუნება. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვიხილეთ, რომ სტამბოლში ოპოზიციამ დიდ გამარჯვებას მიაღწია. რას ნიშნავს ეს თურქეთისთვის? ეს არჩევნები უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში, თურქეთის პოლიტიკურ ისტორიაში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ყველაზე შთამბეჭდავი და სუბიექტურად რომ ვთქვა, პოზიტიური მოვლენა იყო. სტამბოლი ქალაქია, რომელსაც ტრადიციულად მმართველი პარტიის, ერდოღანის პარტიის წარმომადგენლები მართავენ უკვე 25 წლის განმავლობაში.
Erdoganის პოლიტიკური აღმასვლა 1995 წელს დაიწყო, როცა ის სტამბოლის მერი გახდა. ის წარმატებული მერი იყო და შემდგომ პრემიერ-მინისტრის, პრეზიდენტის პოსტზე გადაინაცვლა. ეს არის მთავრობა, რომელიც თურქეთს დიდი ხანია მართავს და მას აკრიტიკებენ თავისუფალი მედიის გაქრობის და კანონის უზენაესობის დარღვევის კუთხით. და მე ამ კრიტიკას ვეთანხმები. Turkas სჭირდება ცვლილება, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ქვეყანა ძალზედ პოლარიზებულია და პრეზიდენტი ერდოღანი ყოველთვის იღებს ხმების 50 და ცოტა მეტ პროცენტს, რაც მისთვის საკმარისია ხელისუფლებაში დასარჩენად. მიუხედავად ამისა, სტამბოლის არჩევნებმა აჩვენა, რომ პრეზიდენტი ერდოღანის დამარცხება საარჩევნო ყუთებთან შესაძლებელია.